Přeskobulatis municipalitetši 2014 წელს განსახორციელებელი საგანმანათლებლო და ჯანდაცვის პროგრამების პრეზენტაცია გაიმართა. გამგეობაში გამართულ შეხვედრაზე აჭარის ჯანდაცვის და განათლების მინისტრებმა დაინტერესებულ პირებს ახალი პროგრამების, მათი სარგებლობისა და დაფინანსების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. გია თავამაიშვილის ინფორმაციით 2014 წელს საგანმანათლებლო დაწესებულებების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, სტუდენტთა დახმარებისა და უცხოეთში სტაჟირების პროგრამების განხორციელებაა დაგეგმილი. ჯანდაცვის სამინისტრო კი მიმდინარე წელს 8 ახალ პროგრამას განახორციელებს. მოსახლეობის ინფორმირებულობის მიზნით სამინისტროების წარმომადგენლები პროგრამების პრეზენტაციას სამომავლო დაჭერის ყველა მუნიციპალიტეტში გამართავენ. ჩვენ წარუდგენთ მათ ახალ პროგრამებს, რომელიც არის ერთი მსხვილი განათლების მიმართულებით, რომელიც ბუნებრივად ჩემს აზრით საინტერესო იქნება იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება იმ ჩარჩოს შეიჭდეს ასაჩვენ შეჩვეულ, ვარ თვითონ რაღაც გარკვეული პროგრამები გაგრძელდება, რომელიც ეხება სტუდენტთა ფინანსებას, უნდა ჩვენ უნდა შევთავაზოთ ახალი ფორმატი, რამდენად ახმული იქნება ეს ყველაფერი საზოგადოების მიერ. ამავე დროს იქნება კიდევ ერთხელ საუბარი მუნიციპალურ და რეგიონალურ დაფინანსების საკითხებზე. პროგრამები 2014 წელი გაფართოვდა როლს რაოდენობრივად, ასე ხარისხოვანია ჩვენ გვაქვს თემშვიდობა პროგრამა, ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური პროგრამების გაფართოვება. იმიტომ ჩვენ აი ეს რიცხვი ავიყვანოთ 4-დან 8-მდე, ვფიქრობ ადამიანები უფრო მეტ მაგრამ სიგეთებს მიიღებენ. რა თქმა უნდა ეს ყველა პროგრამა ორიენტირებულია სოციალურ დაუცველ ფერებზე. ჩვენ უკვე შევაჯამეთ პირველი თვის შედეგი და ისინი მუშაობენ ეფექტურად. ამ პროგრამის მეშვეობით ჩვენი მოსახლეობა გარკვეულ შემოთავაზებას მიიღებს როგორც ჯანმრთელობის დასაცავში, ასე სოციალური კეთილდღეობის სახით. სიახლეები არის 2014 წელში, ძირითადად რაც მესიამონ ეს იყო 100-ს გადაცილებულებზე 500-დან უკვე 1000 ვარამდე გაიზარდა. არის რამდენიმე პროგრამები, რომლებიც გასულ წელში არ იყო და არის უკვე წელს უკვე გათვალისწინებული. როდესაც ადგილზე არის ეს ყველაფერი, იმ მაცხოვრებლებისათვის არის აუცილებელი და ძალიან მისაღები.